ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Gwetwiet, kalaki ახალციხე კოსტავას 61, ან დაგვირეკეთ. Რამდენად გვჭირდება კანონის მიღება ნეპოტიზმის კრიმინალიზების შესახებ საჯარო სამსახურში? Საერთოდ ასეთი კანონის მიღება ქვეყნისათვის, რომელიც დგას ევროპული ოჯახის შესასრულის გზაზე, დემოკრატია, ვამბობთ, ჩვენ ქვეყანაში ყველაზე მეტი დემოკრატია ხარისხობრივად, ჩვიდრე ჩვენ მეზობლებში და ასე შემდეგ, არ უნდა იყოს ესეთი კანონიც, ესეთ არ უნდა იყოს მიღებული. Ერთი მხრივ ფიქრობ, რომ უნდა მიიღოს პარლამენტმა და მეორე მხრივ თემთვის არის მიუღებელი იმდენად ის ყველა ღირებულებები, რაც ჩვენ შემოვიტანე და ძალიან ხმამაღლა გავყვირვარ და უამრავი ღონისძიება ტარდება ამასთან დაკავშირებით და ეხლა ჩვენ რომ ნეპოტიზმზე კანონი მივიღოთ, ესე იგი გამოდის, რომ ჩვენ ვართ გამოუსწორებლები. კრიმინალიზაციების შესახებ ნეპოტიზმისა არ არის სავალდებულო კანონის მიღება, თალკე სპეცკანონის მიღება, ვინაიდან აღნიშნულ საკითხებს არ რეგულირებს საჯარო კანონი, სისხლის სამართლის კოდექსი. რა ვიცი, ყველა ისა, იმიტომ რომ ძირითადად ნეპოტიზმზე ლაპარაკობენ საჯარო სამსახურებში და საჯარო სამსახურებში ყველა თანამდებობა გადის თითქმის კონკურსს. რახან კონკურსში არის გამარჯვებული, იქ უკვე აღარ არის. თუ რამე დარღვევები არის, ამაზე არსებობს ცალკე კანონი. მე ფიქრობ, რომ კანონის მიღება მაინც საჭიროა და მაინც აუცილებელია. თუ ამ შემთხვევაში მიუყვებით იმ ლოგიკას, რომ არსებობს, უკვე არსებობს მსგავსი მუხლი, მაშინ ელემენტარულად დაგვისახელონ ის სახელმწიფო მუხელები, რომელმაც დაარღვია ეს მუხლი, რომელიც დაისაჯენა მუხლის მიხედვით და შესაძლებელია მაშინ აღარ ვიფიქროთ უკვე ამ კანონში ცვლილების შეტანაზე. ეს აუცილებელი არის ჩემი აზრით, მე ჩემ აზრს გეტყვით და დავაფიქსირო, აუცილებელია. ვინაიდან სამსახურებში ფაქტობრივად ისეთი კადრები ყავდა, საკადრო ცვლილებები გაატარა ამ მთავრობამ, ადგილობრივმა თუ ცენტრალურმა ხელისუფლებამ, და თავის სანათესავე ყველგან შეპარა. და მითუმეტეს, ყველაზე დიდი უბედურება ის არის, რომ კი ბატონო, ნათესავი მეგობარია თუ ახლობელია მიიყვანეს სამსახურში, მაგრამ არაპროფესიონალებით არის დაკომპლექტებული ფაქტობრივად დღევანდელი ხელისუფლება. ჩემი აზრით არ არის საჭირო, იმიტომ რომ თუ ადამიანის შესაძლებლობები გააჩნია, მნიშვნელობა არ აქვს, ნათესავი იქნება თუ არ იქნება. მთავარია შესაძლებლობები ქონდეს, განათლება ქონდეს შესაბამისი და თანამდებობას მნიშვნელობა არ აქვს, რის გამო დაინიშნება ის.